ზაგაშვილის ქუჩის დესტრუქციის პოლიტიკა, რომლის რესურსიც აღარ არსებობს და ნიკანორ მელიას მომავალი, რომელიც სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობის გარეშე გაგრძელდება. სკანდალური განცხადებებიდან მესამე დღეს ნაციონალურ მოძრაობაში ისევ გაურკვევლობაა, პარტიის განმარტებები კი არადამაჯერებელია. მეგინ არსავიძეს მოუსმინოთ. Ორი დღეა პატიმარის სააკაშვილის პარტია ცდილობს დაგვარწმუნოს, რომ გუნდში ყველაფერი კარგადა. ნაციონალები ერთმანეთის მიყოლებით გვთავაზობენ ნიკა მელიას განცხადებების საკუთარ ინტერპრეტაციებს. თუმცა მაინც მოიძებნება ისეთი საკითხები, რომლებზეც პასუხი არ აქვთ. ასეთია მელიას მიერ გაკეთებული განცხადება მეგრელებთან დაკავშირებით. ამის ახსნა ვერა, თუმცა გამოსწორება მელიას თანაგუნდელებმა სცადეს და მეგრელების მიმართ პატივისცემა დაადასტურეს. სამეგრელოში და მთელი საქართველოს იბრძვის სახელმწიფო ინტერესები და მთელი მოქალაქეები იბრძვიან სახელმწიფო ინტერესებისათვის. მეგრელებმა წამთვალი კომენტარების გაკეთებას თქვენ დაჩეხთ ჩანაწერებზე არ ვაპირებ. არათუ მეგრელების, არამედ ზოგადად არ ყველა კუთხის ჩვენი მოქალაქის, ჩვენი პატრიოტი მოქალაქეების დიდი წმენაც მაქვს, დიდი სიყვარულიც მაქვს და დიდი პატივისცემაც მაქვს. პასუხები შეგიძლიათ კონკრეტულად ნიკა მელიასგან მიიღოთ. ნიკა მელიას მოსაზრებები, რომ დანარჩენი ნაციონალებისას არ ემთხვევა, ამაზე მათი პრიორიტეტებიც მეტყველებს. მიხელ სააკაშვილის გათავისუფლება ხალხის ქუჩაში გაყვანის მთავარი იდეა რომ არ უნდა იყოს, ამაზე მელია ჯერ ვიდეოში, ხოლო შემდეგ სოციალურ ქსელში საუბრობდა. პარტიაში კი მთავარ ამოცანად ისევ პატიმარი ლიდერის ციხიდან დახსნა რჩება. ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმა, კონკრეტული ამ გეგმას მიყვებით და მთავარი გეგმა ჩვენი პოლიტიკური საქმიანობის არის მიხელ სააკაშვილის გათავისუფლება უკანონო პატიმრობიდან და ამ ქვეყანაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მიღწევა. როგორც აღმოჩნდა, ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა არა მხოლოდ საკუთარი პარტია დააბნია, არამედ გაურკვევლობა გამოიწვია სხვა ოპოზიციონერებშიც. იაგო ხვიჩია დღეს ცდილობდა ნიკა მელიას განცხადებების ნაწილის ლოგიკის ამოხსნას, თუმცა დაეთანხმა იმ ნაწილში, სადაც მელია სააკაშვილის საქართველოში ჩამოსვლაზე საუბრობს. სწორ შევასაძლებდა, თუ მას ეუბნებოდა. ზოგადად ნიკა მელიას და ზოგადად მეგრელებს ჩვენ ერთმანეთზე ხუმრობა გვეპატიება. თუმცა სხვანაირად ახლა ლოგიკური არ გამოდის. მელიაც მეგრელია და საკუთარ თავზე ხო არ იტყოდა ტანკს თვალი გააყოლა. მართველი პარტიისთვის ვიდეოში ახალი არაფერია. ამბობენ, რომ კრიზისია იმ პარტიაში, რომელსაც ქუჩის დესტრუქციის რესურსიც აღარ აქვს. ჩამოვიდა რა მათი ბელადი და დაინახეს, რომ უკვე არათუ პოლიტიკური დღის წესრიგის შეცვლა შეუძლიათ, არამედ ქუჩის დესტრუქციის საფუძვლებიც კი გამოეცალათ, ვინაიდან საზოგადოების მხრიდან არანერი მხარდაჭერა მათ დაანონსებულ აქციებს არ აქვთ. უკვე ბუნებრივია დაიწყო შიგნით ბუნებრივი პოლიტიკური რღვევის პროცესი. ყველა მიხვდა უმრავლესობა ნაცმოძრაობაში მათ შორის, რომ ისე სააკაშვილი როგორც პოლიტიკოსი დასრულდა და ეხლა მას სურს, რომ ნაციონალური მოძრაობა გამოიყენოს მხოლოდ თავის გასათავისუფლებლად. ამ შემთხვევაში უნებრივია აქ მოხდება გაყოფა. ეხა ეს როგორ მოხდება მათი საქმეა. რას თვლის ნიკა მელიას განცხადებების სააკაშვილის პარტიის დღის წესრიგში, ეს სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში გაირკვევა. მანამდე კი ნაციონალურ მოძრაობაში ცდილობენ საზოგადოების ყურადღება ტელეკომპანია იმედის კრიტიკასა და ვიდეოს წარმომავლობაზე გადაიტანონ. და ახლა მეგი პირდაპირ ეთერში გვიერთება, ორი საკითხი მინდა მეგი დავაზუსტო. არის თუ არა მელია ნაციონალების სასუფთქო უმცირესობაში? პარტიაში გაკეთებულ განცხადებებს თუ დავეყრდნობით, ნიკა მელია უმრავლესობაში ნამდვილად არ არის. დღეს ლევან ბეჟაშვილი არ იყო ერთადერთი, რომელმაც მიხელ სააკაშვილის გათავისუფლება პარტიის პრიორიტეტად დაასახელა. ასე ფიქრობს საკაკი მინაშვილის და ამბობს, რომ საკითხი ასე დგას ნიკა მელიასთვისაც. თუმცა მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ მელიასგან ვიდეოშიც გვესმის და შემდეგ უკვე მას სოციალურ ქსელშიც დაადასტურა, რომ ხალხის ქუჩაში გაყვანისთვის მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების იდეას მთავარ იდეად ის სულაც არ მიიჩნევს. და მეგი ასევე საინტერესო არის, ლიდერმა როგორ მიიღო მელიას აღსარება, ანუ სააკაშვილი გამოჩნდა თუ არა? აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მიხელ სააკაშვილი ამ დრომდე დუმს, მიუხედავად იმისა, რომ სოციალურ ქსელში მისგან გვესმის და ვხედავთ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით პოზიციებს, მათ შორის დღესაც გამოეხმაურა ის გარკვეულ თემებს. ნიკა მელიაზე აქამდე არაფერი უთქვამს. დღეს პატიმარი მოინახულა გრიგოლ ვაშაძემაც, თუმცა რას ფიქრობს სააკაშვილი ამ ვიდეოზე, ვერც მისგან მოვისმინეთ. მადლობა, მეგინ არსავიძე საუბრობდა.